Батумис спортში протести გრძელდება, მოშიმშილეების რიცხვი 10-მდე გაიზარდა. Ნავსადგურის თანამშრომლები ბათუმის სპორტის დირექტორის გადადგომას მოითხოვენ. Спортის მუშაობა პარალიზებულია. Акციის მონაწილეები პროტესტის მიზეზად ასევე დაწყებულ რეორგანიზაციას ასახელებენ. Ნავსადგურის თანამშრომლები დარწმუნებულები არიან, რომ პროცესი რეალურად მათი სამსახურიდან გათავისუფლებას ითვალისწინებს. Მათივე თქმით, დირექტორთან მოლაპარაკებები გუშინ უშედეგოდ დასრულდა. Თანამშრომლების შემცირება, რეორგანიზაციის პროცესი, სამეცნიერო დაზღვევის გაუარესება. Ორიკვირის განმავლობაში 26 კაცი გაუშვა. Დანარჩენი 50 შეჩერ შევაჩერეთ, ასე ქვია. Ახლა ვიტყოდ უპირობო გადადგომას დირექტორს. Იმიტომ რომ დანარჩენი ხალხის გაფრთხილებაც უნდა.